მწერალი არის გადამწერი. აი არავინ არ იცის იქ რა გამოვა, რა იქნება, როგორ იქნება, არავინ. ეს ხის წყალობით ხდება ეს ყველაფერი. ძალიან რთულია ცოტა, იმიტომ რომ ძალიან პასუხისმგებლობა არის მწერლობა. მწერლობა მალავე უნდა იყოს და მწერალი რომ რაღაცებს უარყოფს და ისე მე ეგეთ მწერლობა არ მწერლობა უნდა იყოს შვება, სასურვება. თავი და თავი პრობლემა არის თავისუფლება, ოღონდ თავისუფლება არის რამდენგვარია, მე ვიძახი მაღალ თავისუფლებას. რომ მკითხველი რომ მწერალთან შედის, ორივე თავისუფალი უნდა იყოს. მწერალმა უნდა მიცეს მკითხველს ის გრძნობა, რომ იყოს თავისუფალი. არ არსებობს არც თემა, არც სიუჟეტი, რომელიც ბიბლიაში არ იყოს. ეხლა რუსთაველი რითი არის უდიადესი, რუსთაველი რო არ ყოფილიყო, ჩვენ ეხლა შეიძლება გველაპარაკა ან თურქულად, ან სპარსულად, ან რუსულად, იმდენი მტერი გვყავდა ისტორიულად. აი რუსთაველმა ბიბლია მიაწოდა მკითხველს, აი გალექსი, თორე რუსთაველს არც ერთი აფორიზმი არ აქვს, რომელიც ბიბლიაში არ იყოს. რუსთაველი არის ღვთიდან გადმომტანი, მიმტანი ადამიანისებრი და ეს უნდა იყოს მწერლის მთავარი დანიშნულება. მწერალი უნდა იყოს მსახური და არა მბრძანებელი. მსახური უნდა იყოს პირველ რიგში. გმირი უნდა იყოს ის, ვიზედაც მწერალმა უნდა იგრძნოს, რომ დაბლა დგას. პირველ რიგში მწერალმა თავისი თავი უნდა დათრგუნოს. პლაკატოვანი მწერლობა არ არის. უნდა იყოს მწერალი, რომ აი იმისი უნდა იყოს თავიდან ბოლომდე და მერე უკვე თავის თავსაც უნდა მიხედოს. მე გავჩნდი ამ ქვეყანაში და უნდა ვიყო მაქსიმალისტი. მაქსიმალისტი არის აი სკოლში თუ მაქსიმალისტი არ არის, თავს შეიკავებს და მაქსიმალისტი გადახდება. რაც არ უნდა გადახდე, შუა გზაში მაინც გვეცოდინება, რომ მაქსიმალისტი. რა ვქნა, მომწონს ეგ თვისება ქართულების მე მომწონს რა ძალიან ბევრი თვისება, რა ვიცი, რომ ქართული მომწონს თავისი უარყოფით თვისებიანი տեսქი. ნამდვილი პროზა არის შენიღბული, ანუ კეთილშობილი ლექსი უნდა იყოს. პროზა თავისუფლებაა, იცით, ჩარჩოები გინდა ჩავა პროზაიკაში, შევა იქ ჩარჩოში. უნდა არ შევა, თავისუფლებაა. თუ მე მივაღწიე იმას, რომ თუნდაც ერთი ადამიანი უკეთესი, თუნდაც ერთი ამას გადატანით არ და მე მგონი ტყუილა არ მიშრომიათ, თუნდაც ერთი რომ გახდეს უკეთესი. 60 რო დავწერე, ეს ესეთი პრობლემა არ იყო და მე ვარ უბედნიერი კაცი, მეუბნებიან, რომ დღეს უფრო საჭიროა ეს რა არის, ეს ჩემთვის არის ქათინაური რაღაც ცოტა მოგაპრანჭულო სიტყვა. რა ვიცი, მე მგონი აღვიხსნე, ეს ჩემი ოცნებაა, რომ თავისუფლების ქალაქში გარდავიცვალოთ, ვიდრე კამორაში რომ გვქონდეს რაღაც შესაძლებლობა ეგრეთ წოდებული კარგი ცხოვრება, რა კარგი ცხოვრება იქ ვინ ცხოვრობს, ვინც მაპატიებს და ოხერია, ის ცხოვრობს ეგეთ ქალაქში კარგად. სულ ძალიან მე მგონი იქნება ალბათ იგივე აპაკანებეჯერს საერთოდ ყველაფერი სულის საწყისია. მაგრამ ხელმოვანი რო იქნება აი გამომეტყველებითაც კი აპატავანი, იმის საქმე წასულია. ყოველთვის უნდა ქონდეს დაუკმაყოფილებლობის გრძნობა, იცით, ყოველთვის. როდესაც მწერალი იქნება თუ მხატვარი რაიმეთი დააკმაყოფილდება თავის ნაწარმოებით, იმის საქმე დამთავრებულია. არ არსებობს ეპოქა, რომ მწერალს არ უნდა მოეწონეს, ეხლა ძალიან ის კი არ უნდა იყოს. შარზე, შარიანს რო ეძახიან, მაგრამ მწერალს თუ მოეწონა თავისი, ვთქვათ, ეპოქას, არ არის, მე მგონი, კარგი. აი ვაღა წყალივით რო იკითხება, ასე ვთქვათ, ამ დროს რომელ წყალზეა ლაპარაკი, ის ყველაზე ძნელად დასაწერია. ერთმა დამწყებმა მწერალმა თქვა, რომ მკითხველზე არ ვფიქრობ და რანაირად შეიძლება მკითხველზე არ ვფიქრობ, მაშინ რა ძალა კარგას რო წერ. ყოველი შემოქმედის, არა მხოლოდ მწერლის დანიშნულება მთავარი უნდა იყოს, რომ ადამიანი გახდეს უკეთესი, ვიდრე არის. თუ კი რამეს წერ, აი მაგ იმედით, რომ იქნებ შევძლო, რომ ადამიანი უკეთესი გახდეს. ესეთი ლამაზი სიტყვა გვაქვს ქართულებს, წუთი სოფელი და მართლა ისე გავიდა 71 კი არა 100-იც რო იყო. მართლა წუთი სოფელია, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ტევადია. ერთხელ ეძლევა ადამიანს და როგორც განდის ეტყობა ისეა.